საერთაშორისო ტურისტული გამოფენა ექსპო ბათუმი 2011 დღეს დაიხურა. წელს გამოფენა მონაწილეთა სიმრავლის გამო ერჩეოდა. ამასთანავე აღსანიშნავია, რომ სამი დღის თანამშრომლობით ათეულობით ხელშეკრულება გაფორმდა. საქმიანი წინადადებები საინვესტიციო პროექტების ხელმძღვანელებმაც მიიღეს. თამთა მეგრელიძე აშუქებდა ბათუმი ექსპოს და ტურისტული გამოფენის შედეგებზე. ახლა ის პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. თამთა, მოგესალმებით და გისმენთ. Deh, Expo Batumi 2011 შედეგებზე საუბრისას ორგანიზატორები დღეს ყველაზე ხშირად სწორედ ამ სიტყვებს იყენებდნენ: გაცილებით მასშტაბური და შედეგიანი. Შედეგები განისაზღვრა იმ ასობით ტურისტული თუ ბიზნეს პროექტების განხილვით, რომელიც აქ სამი დღის განმავლობაში სხვადასხვა საქმიანწრეების წარმომადგენელთა მიერ განიხილებოდა იმ შეხვედრებზე, რომელიც ექსპოს ფარგლებში იმართებოდა აქ სისტემატიურად. ასევე თანამშრომლობის კონკრეტული ხელშეკრულებები გაფორმდა აჯარაში მოქმედი ტურისტული ბიზნესის წარმომადგენლებთან და ტურსააგენტოებთან პოლონეთის, ესტონეთის, ბელორუსიის, ასევე ლატვიისა და თურქეთის წარმომადგენლებთან. გარდა ტურისტული პოტენციალისა, როგორც არის ცნობილი, აქ ფართოდ და საკმაოდ ვრცლად იყო წარმოდგენილი რეგიონის საინვესტიციო პოტენციალი და საინვესტიციო კლიმატი. დაახლოებით 2000-მდე ვიზიტორს უმასპინძლა ექსპოს ფარგლებში აჯარამ, როგორც არის ცნობილი, და ორგანიზატორებმა დღეს ასევე გვითხრეს, რომ მთავარი მაინც არის ის, რომ ექსპო ბათუმი გახდეს ის ტრადიცია, რომელიც სამომავლოდ რეგიონში შეუწყობს ტურისტების რიცხვის ზრდას, ასევე ინვესტორების რიცხვის ზრდას და ტურისტული ბიზნესის განვითარებას, ასევე მისი სერვისის ამაღლებას. ახალი ტურისტული და ბიზნეს პროექტების საქმიანი შეხვედრები, კონკრეტული შეთანხმებები და ხელშეკრულებები. ტურისტული ბიზნესის წარმომადგენელთათვის ბათუმი ექსპო სამი დღის განმავლობაში ახალი კონტაქტების დამყარების და ახალი პერსპექტივების გაჩერის ადგილად იქცა. საგერტო აჭარა-ტურთან და ბაიარ-ტურთან სამომავლო თანამშრომლობის მემორანდუმი პოლონეთის ტურიზმის ასოციაციის წარმომადგენლებმა გააფორმეს. ჩემთვის ამ გამოფენაში მონაწილეობა ნაყოფიერი იყო. საქმიანი ურთიერთობები დაამყარეთ უამრავ ტურსააგენტოსთან, დავდეთ ხელშეკრულებები სხვადასხვა ტურისტული ბიზნესის წარმომადგენლებთან, რაც სამომავლო ორმხრივ თანამშრომლობას გულისხმობს. იმ ტურისტულ სააგენტოსთან, რომელთანაც ჩვენ ხელშეკრულება ახლა გავაფორმეთ, ხშირი კონტაქტი გვექნება. ექსპო ბათუმში მომავალ წელსაც სიამოვნებით ჩავერთვებით. Ჩვენ გავაფორმეთ კონტრაქტი ახლა პოლონელებთან, რომლებთან ერთადაც ისინი თანამშრომლებს, ისინი ჩამოიყვანენ ტურისტებს საქართველოში, კერძოდ ბათუმში ჩვენი კომპანიის დახმარებით. ძალიან დიდი რაოდენობის ტურისტებს გვირდებიან პოლონეთის ტურისტული სააგენტოები, რომლებსაც მოეწონა ჩვენი შეთავაზება ორი ქვეყნის გავლით, თურქეთი და საქართველო. თანამშრომლობის ხელშეკრულება სხვადასხვა ტურისტული ობიექტების მფლობელებთან ბელორუსიის, სომხეთის, უკრაინის, ლატვიისა და ესტონეთის წარმომადგენლებმა გააფორმეს. თანამშრომლობის მემორანდუმის ფარგლებში აჭარაში მოქმედი სასტუმროებისა თუ რესტორნების მფლობელებს სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული ტურისტების მომსახურების ორგანიზება ევალებათ. გააფორმდა რამდენიმე ქვეყნის წარმომადგენლებთან ხელშეკრულება: სომხებთან, აზერბაიჯანელებთან, უკრაინელებთან, ბელარუსებთან და პოლონელებთან. ასე რომ ძალიან დიდი სტიმულია ეს ჩვენთვის და დიდი პერსპექტივაა ჩვენთვის, რომ ტურიზმი მართლაც რომ серьёзно витардებადი. Честно скажу, почему? Потому что Буквально за 3 дня мы Батумზე მიიღეთ მაყოფილი ვარ. სამდღეში თითქმის ყველაფერი გავიგე ბათუმზე და აჭარაში. ახლა უკვე კარგად ვიცნობ ამ რეგიონის ტურისტულ პოტენციალს, რაც დამეხმარება საზღვრების შედგენაში, რომელსაც ბელორუსიელ ტურისტებს შევთავაზე. ექსპო ბათუმის ვიზიტორებს ტურისტულის გარდა რეგიონისა და ქვეყნის საინვესტიციო პოტენციალსაც აცნობდნენ. საქართველოს ეროვნული საინვესტიციო სააგენტოს სტენდზე ფიჭვნარისა და ანაკლის ტურისტული ზონის ამსახველ ბროშურებთან ერთად დაინტერესებული ბიზნესმენებისთვის ყველა ის პროექტი იყო წარმოდგენილი, რომელიც საინვესტიციო ნუსხაშია მოხვედრილი. კონკრეტული წინადადებები აქაც მიიღეს. წელს წარმოდგენილი ჰქონდა ანაკლის და ქობულეთის თავისუფალი ტურისტული ზონების პროექტები, ასევე მესტიის განვითარების პროექტი და წყალტუბოს განვითარების პროექტი, მაგრამ ამის გარდა ასევე გვაქვს ზოგადად საინვესტიციო კლიმატის მიმოხილვა, პრეზენტაციები არის, რომელიც ურიგდებათ პოტენციურ ინვესტორებს, ვინც გამოხატავს დაინტერესებას. საგამოფენო პავილიონში, სადაც ექსპო ბათუმი სამი დღის განმავლობაში იმართებოდა, ტურისტული ინფრასტრუქტურის და მომსახურების სფეროს განვითარების ყველა სიახლე გამოფენაში მონაწილე 12 ქვეყნის 150-მა ტურისტულმა კომპანიამ წარმოადგინა. გასულ წელთან შედარებით ექსპო 2011 ბათუმში გაცილებით მასშტაბურად, როგორც მონაწილე ქვეყნების რაოდენობის, ასევე შედეგების მიხედვით შეფასდა.
ძირითადი გამოფენები, რომელიც ყოველწლიურად ტარდება საქართველოში, ეს არის თბილისის საერთაშორისო გამოფენა და ბათუმის საერთაშორისო გამოფენა. Მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგი რეზულტატი ვნახე წელს მე ბათუმში. Ჯერ ვიზუალურად უფრო გამრავალფეროვნებული იყო. Უფრო მეტი კომპანია იყო წარმოდგენილი და უფრო მეტი უცხოელი კომპანია იყო წარმოდგენილი. Ეს არის ძალიან მისასალმებელი. Იყო საკმაოდ წარმატებული ტურისტული ფორუმი. Ამყარდა კარგი კონტაქტები ადგილობრივ ფირმებსა და უცხოელ ფირმებს შორის. Პოლონეთიდან, ბელორუსიდან, თურქეთიდან, სხვა ქვეყნებიდან ორგანიზაციებმა, ფირმებმა გააფორმეს კონტრაქტები ადგილობრივ ტურისტულ სააგენტოებთან, სასტუმროებთან, ასევე სხვადასხვა სასტუმრო აღჭურვილობის და დეკორაციის ფირმებთან, რაც ხელს შეუწყოს ტურისტული სეზონის უკეთ შეხვედრას. ბათუმი ექსპო 2011-ში მონაწილე ქვეყნებს შორის ყველაზე ფართოდ მეზობელი თურქეთის რესპუბლიკა იყო წარმოდგენილი. ტურისტული გამოფენის სტუმარი ქვეყნის სტატუსით სწორედ თურქეთმა მიიღო. ექსპო 2011 ბათუმში ზუსტად ერთ წელიწადში უფრო გაზრდილი მასშტაბებით გამართება. ასეთი გახლდათ ექსპო ბათუმი 2011-ის დასკვნითი დღე და შედეგები. ტურიზმის დეპარტამენტში ახლა ახალი სტრატეგიების დაგეგმას იწყებენ, რაც მომავალ წლისთვის ამ გამოფენაში უფრო მეტი ქვეყნის ჩართულობას გულისხმობს, რათა იგი გახდეს კიდევ უფრო მასშტაბური. თუმცა ექსპო 2011-ის პირველი შედეგები სეზონის დადგომისთანავე დადგება, როდესაც აქ არსებული ტურისტული ბიზნესის წარმომადგენლები კიდევ უფრო მეტ ტურისტებს მიიღებენ.